არსის ადამიანი, რომელიც მინისტრად მოსვლის დღიდან შეურაცხყოფას ქვეყნებს ჩვენ ვითარდს, შეურაცხყოფს 10,000-ობით პედაგოგს. ორი კვირის წინ, ერთი კვირის წინ აქ ერთი კაცი იყო, ეს გახდით მე, მე გახდით ეს კაცი ორი და დღეს მოიმატა მათმა რიცხვმა. და დღეს უფრო ბევრი ვართ ერთად. და ხვალ კიდე უფრო მეტი იქნება. თუ არ მოეგება გონს, ეს ფერეთის მოციქული და თუ არ მოშორდება აქაურობა. თითი არ გაანდრია მან იმისთვის, რომ თუნდაც ერთი თეთრი მომატებოდა პედაგოგთა ანაზღაურებას და გამხდარიყო ქრისტეული მათი ანაზღაურება. ჩვენთვის ცნობილია, რომ კანონიდან ამოღებულია ეს დანამატის შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ სერტიფიცირებული მასწავლებლები 8 წლის განმავლობაში უნდა ყოფილიყვნენ ხელშეუხებელი და ეს დანამატიც უნდა აიღოთ. ახლა ბიუჯეტში აღარ არის გათვალისწინებული, რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად ეს 20,000 სერტიფიცირებული მასწავლებელი აღარ მიიღებს ამ დანამატს და მხოლოდ ლაპარაკია სექტემბრიდან 50,000-იან დანამატზე. მოტივაცია იკარგება მასწავლებლის, იმ მასწავლებლებმა, რომლებმაც იმუშავეს, ჩააბარეს გამოცდები, ეხლა იმ დანამატს მათ ართმევენ და ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი. ბიუჯეტში არის 16 მილიონი გათვალისწინებული ახალი წლის ბიუჯეტში. 20 უნდა იყოს 18 მილიონი. ეს ნიშნავს იმას, რომ სერტიფიცირებულების თანხა არ არის გათვალისწინებული, ანუ ჩვენ გამოდის, რომ იანვრიდან აღარ მივიღებთ ამ დანამატს. ასევე კანონის მიხედვით შეგვიჩერეს 8 წლიანი სერტიფიცირების ვადა. ეს ნამდვილად გასაპროტესტებულია. მე დავხარჯე დრო, ენერგია, ფული, არ აქვს მნიშვნელობა ეს სერტიფიცირება ცუდი იყო თუ კარგი. კანონს უკუღედების ძალა არ აქვს, ამიტომ გვაინტერესებს პასუხი რა ხდება. 2006 წლიდან 2014 წელსაც იყო გამოცდა, ხო? ანუ აქამდე მუშაობდით, ასე ვთქვათ, მეცადინეობდით დროს, ფულს და ენერგიას ხარჯავდით და ისე არ გამოჩნდა. ეს 20,000 ადამიანი პატივსაცემია, არა თუ ნულიდან უნდა დაიწყოს ქმედება. უსამართლოა, ასე ვთქვათ, თავი დავანებე. ამის თუ ამ გადაწყვეტილებით ცდილობს ერთი და იგივე მოჯადებულ წრეზე პრობლემულ წრეზე ატაროს განათლების სისტემა. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არსებობს დასაბუთებული ვარაუდი იმისა, რომ ბიუჯეტში არ არის გათვალისწინებული სადანადოდ იმ მოცულობით თანხა პროფესიული განათლებისათვის, რაც აუცილებელია სერტიფიცირებული პედაგოგებისათვის პირველი 8 თვის განმავლობაში სექტემბრიდან სექტემბრამდე, იანვრიდან სექტემბრამდე სერტიფიცირებული დანამატების გაცემასთან დაკავშირებით.